დავით ხაცარავანტი საოკუპაციო მოძრაობის ლიდერი იყო ჩემი სტუმარი და სერგო მე ეს თემა წეღან კავკასიძესთან ვახსენე აი ეს ძალიან საფრთხილო თავდასხმა მედიკოსთა ჯგუფთან მიმართებაში ხელისუფლებისგან და სახალხო დამცველთან მიმართებაში და ხას უსვამს რომ ეს არის ძალიან საფრთხილო ჩვენ თანისედაც რაღაცა ყველა დარგი ყველა სფერო დისკრედიტირებულია ნაწილობრივ მედია, პოლიტოლოგები, აზრის ლიდერები, მედიკოსები, პედაგოგები, სასულები, ანუ არაფერი დარჩა, ასე ვთქვათ, რაც ამ ქვეყანაში პუტიში ჟარგონზე, მაგრამ ზუსტად თქვა, გარგასაზიზღრებულა, ყველაფერი ასეა და პლუს ხლა არის რაღაცები, რასაც ადამიანი მუდმივად აკითხავს, მედიკოსები, რომელშიც ძალიან ბევრი პრობლემაა და ზუსტად ამ ყველაფერს გადამკიდე ვეღარ უტრიალდებით ხოლმე, ცალკე პანდემიის გამო და ცალკე ამის გამო, მაგრამ აი ეს როგორ შეიძლება შეფასდეს ხელისუფლების ასეთი გამოთქმა, მე იმიტომ გავუსვი ხაზი წეღან. თუ სწორად, თუ მე მგონი აი ესეთი უხეშადრუნხა, სახელმწიფო მედიკოსიც კი ვერ შედგა, არ არსებობს ასეთი მოხელეების არგულის მედიკოსები, იმიტომ რომ აი ამ კონსილიუმმა, რომელიც მათი დანიშნულება, ყველას აქვს შესაბამისად რაღაცა იგივე პოზიცია, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ეგონა ეს კონსილიუმი, აი ეს ავტონომიური ალტერნატიული მედიკოსების ჯგუფში, ჩემს ნაცნობებში, იმიტომ რომ იგი ისეთი ტიპის შეფასებები გააკეთეს. აი ეს მინდა უცბად შეფასოთ, რამდენად საშიში მოვლენა. ეს ძალიან საშიში, ცუდი ტენდენციაა, როდესაც ქვეყნის პირველი პირები, მართული პარტიის თავმჯდომარე გამოდის და პირდაპირ თავს ესხმის ჩემს კოლეგებს, ხო, ჩემს კოლეგა ექიმებს და ფაქტიურად ეს არის იერიში სამედიცინო წრეებს, ესე იერიში ექიმებს, ხო? რაღაცა უცებ ის ამომიტივტივდა, ხო, რაც დაგვიკითხავს 50-იან წლებში ექიმების საქმე და აი სტალინის ბოლო პერიოდის და ხო, ნუ ასე ხდებოდა რეალურად, ხო, რაღაცა იერიშის მიტანა სხვადასხვა პროფესიებზე, სხვადასხვა სეგმენტებზე და ნუ რაღაცა მართლა არ მინდა ახლა ესეთი რაღაც დრამატიზება, მაგრამ რაღაცა აი ესეთი გზით მივდივართ, რომ იქ თავს დაესხმო სახალხო დამცველს და არა თუ თავს დაესხმო, ახლა კრიტიკას სულ ქონდა. პარადოქსია, მე კარგად მახსოვს სოზას. დაემუხრა კიდევაც. აფასებდნენ ხოლმე წინა ხელისუფლების დროს მის გამოსვლებს, გამოსვლების შეფასებასაც და ხან არ ხვდებოდნენ პარლამენტში და აი ადამიანურად სულ ფიქრობ, რომ კარგი, სხვა რაღაცები არ გამოსდეთ, ქართულ ცნებაში არიან პირები, რომლებიც ზოგადად განვითარების ან გამოცდილებითი განვითარების ქვედა საფეხურებზე არიან ამ შემთხვევაში, პიროვნულად არ ვამბობ. რომლებმაც არ იციან ეს პოლიტიკური პროცესი პარტიაში. და ვერც ისწავლეს 10 წლის თავზე. ხო, და ნუ კიდე ვიღაცები, რომლებიც აი უცბად სადღაციდან გაჩნდნენ როგორც აქტივისტური დამოკიდებულებები და შეყარეს პარლამენტში, მაგრამ არიან, ნუ პარლამენტში კი თქვათ, სოზარ სუბარი, რომელიც სახალხო დამცველი იყო და ჩემი აზრით იყო კარგი სახალხო დამცველი, რომელიც პირადად იყო იმ ძალადობების მსხვერპლიც, აფასებდა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი თემა წამოწია და აი ეს ადამიანები, რომლებსაც აქვთ ეს ყველაფერი გავლელი. დღეს, როდესაც ხვდებიან, რომ სახალხო დამცველის ასეთი დისკრედიტაციის მცდელობა, ну, мати дискредитаციის მცდელობის წყალობით მე მგონი რეპუტაცია კიდე უფრო გაუზარდეს ეს სხვა თემა, მაგრამ რომ ეს ძალიან საფრთხილო პროცესია. ძალიან საფრთხილოა, იმიტომ რომ ეს არის თავდასხმა ინსტიტუციაზე, ხო? სახალხო დამცველს ესხმი თავს. თან ეს პირველად არ ხდება, ჩვენ მუდმივად ვხედავთ აი ამ თავდასხმებს. ა გარდა ამისა, დღეს საერთოდ საოცრება იკადრეს, ხო, ქართული ოცნების მესვეურებმა პირდაპირ დაემუქრნენ სახალხო დამცველს. ხო. დაემუ, ანუ მუქ არა იყო, ეს უბრალო ის კი აღარ იყო, რომ აი კრიტიკა, ან თუნდაც ცუდი კრიტიკა, უხეში კრიტიკა, პირდაპირ დაემუქრნენ. მე რა გამოვიდნენ კონსილიუმის წევრ ძალიან მაგარ ექიმებზე პირდაპირ ვიტყვი, ძალიან მაღალი რანგის ექიმებზე, ხა სამედიცინო წრეებში ვინც ვართ, ყველამ ვიცით, ხო? და ექიმებზე და სპეციალისტებზე, რომელსაც სოფლიო სახელი აქვს ბევრ მათგანს, ხო? მათ დაემუქრა, მათ მიაყენა შეურაცხყოფა. ხო, ანუ მართლა არაფერი ხა აი რაღაც გაატანეთ მნიშვნელობით, რომ თქოთ, არაფერი წმინდა არ დატოვა და დატოვეს ამ ადამიანებმა, ბატონმა გობახიძემ და სხვებმა. ხო, არ დატოვეს სეგმენტი სამოქალაქო სექტორში ან ინსტიტუციის, რომელზეც იერიში არ მიეტანოს, ხო? ხო და ეს არის მიზანმიმართული პირდაპირ თქვათ, ნგრევა სახელმწიფოებრიობის, ხო? იმის ნაცვლად, რომ რაღაც სახელმწიფო ინსტიტუტებს ამაგრებდნენ, რეპუტაციას ზრდიდნენ, იქ ექიმების რეპუტაციაზე ზრუნავდნენ, იქ პედაგოგების რეპუტაციაზე ზრუნავდნენ, სხვა სეგმენტის, ხო? პირიქით, ყველაფერი ეს დააკნინეს, ყველას დაემუქრნენ, ყველა ინსტიტუცია გალანძღეს. და ასე საბოლოო ჯამში კიდევ არ მინდა ხო ეს დრამატიზება არ მახასიათებს, მაგრამ შეიძლება სახელმწიფო დავკარგოთ, ხო?
Ich glaube, dass das letzte Jahr, die Eurokapschirs, die NATO, die SSMDK, die Kaukonarkme, die Beptangwaksakme, die Kaukonarkme, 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 die Magram ერთი ekam ekimi არის ათობით ადამიანი მადლიერი პაციენტი ხო? მადლიერი და მიბული ისინი. ხო, მიბული და ახლა როდესაც აი პაციენტი ათობით, ასობით, ათასობით ადამიანის სიცოცხლეები აქვს ამ ექიმებს გადარჩენილი და ამ დროს შენ ლანძღავ ამ ექიმებს ხო? რომელსაც მართლაც თავი აქვს დადებული პაციენტების გადარჩენაზე. Ну, ასე ხო არ შეიძლება, აი ხო, ყველაფრის კადრება არ შეიძლება, იმიტომ რომ შენი არასწორი პოლიტიკური ქმედებები გაამართლო, ხო? Ანუ პრაგმატულადაც ამ ადამიანებმა ხო უნდა გაიხედონ რაღაცა ერთი თვის მერე, სამი თვის მერე, ერთი წლის მერე, სად დახვდებათ ეს, ხო? Და თავის თავზე კი არა, პირველ რიგში სახელმწიფოზე უნდა ზრუნავდნენ, მაგრამ აი გავიგეთ რომ არ ზრუნავენ სახელმწიფოზე და სახელმწიფო ინტერესებს, მაგრამ თავის თავი ხო უნდა დაინახონ, აი როგორ უნდა იცხოვრონ მე ქვეყანაში, როდესაც ყველა გალანძღული ყავს, ყველა გადამტერებული ყავს, ყველასთან მარტივად ნაცნობარი ხარ. Ეს თვითწმენა ყოველთვის ინგრევა, როდესაც ყველა ინსტიტუცია დაანგრევა, ასე ვთქვათ, დისკრედიტირებულია და კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს, ერგო მე ვფიქრობ, რომ ეს რაღაცნაირად გარდაუვალი პროცესია საერთო ჯამში, სააკაშვილის გადაყვანა კლინიკაში და ნუ ბულს უნდა დაამტკიცონ, რომ ეს ყველაფერი მაქვს, რომ ეს ეხა დღეები საქმე კი არა, აი უახლოეს საათებში გავიგებთ ამ ინფორმაციას. ხო, რაღაც ისეთ მოლოდინი არ საერთო ატმოსფერო, რომ რაღაცნაირად მას საკმაოდ სწრაფად შეიძლება გადაიყვანონ, არ უნდა უღირეთ არც ერთ შემთხვევაში რა. აი არაფერს თუმცა აი ლოგიკურად ქართული ოცნების ნაბიჯების გამოცნობა ძალიან ძნელია. ხო, აი ამის შემდეგ როგორ გრძელდება პროცესი აქ პოლიტიკური შეფასება მინდა ვთქვა, რაც მოიყვანენ, მოასულერებენ ის შიმშილობაზე ვარ სიტუაცია, იმიტომ რომ პირობა დადო და არ ალბათ დიდი ალბათობით არის ზომს იმას, რომ პირობა არ შეასრულოს, აბრუნებენ ციხეში ვთქვა, მაგრამ ამასობაში ეს მკურნალობაც კვირებია. Გადაყვანა ციხეში, ეს სასამართლო პროცესი, ანუ მე ეს ჩვენი ყოველდღიურობა ამ ამბავზე ერთვება, საერთო ჯამში ვიღებ სტატუს კოს მდგომარეობას, რომ ის ასე ვთქვათ დარჩება საპატიმროში და მეხუთეს როგორც ვთქვათ უგულავა მოიხადა, მერაბიშულმა მოიხადა და ასე შემდეგ, ვინ არც ერთი არ თვლიდა, რომ ეს იყო სამართლიანი სასჯელი. საზოგადოების ნაწილშიც გაურებული პოზიცია, ვიღაცა თვლის, რომ ეკუთვნოდოთ, ვიღაცა თვლის, რომ არ ეკუთვნოდოთ. არასოდეს არ იქნება ერთმნიშვნელოვანი პოზიცია, მანამდე სანამ არ იქნება ამ ქვეყანაში ნორმალური სასამართლო, იმიტომ რომ ყოველთვის იქნება ეს დამოკიდებულება, ხო? არა მარტო ამ საქმეებზე, სხვა საქმეებზეც, რომ სასამართლო უბრალოდ არ აგვაქვს, ახლა აი როგორც კონსენსუსია, რომ მიხეილ სააკაშვილი უნდა გადაიყვანონ სამოქალაქო სექტორის პოლიპროფილურ კლინიკაში, ასევე საქართველოს და საქართველოს გარეთაც კონსენსუსია, რომ სამართლიანი სასამართლო არ გვაქვს, ხო? თუნდაც ის, რომ აი სასამართლო ამბობს, რომ მესამე პრეზიდენტი უნდა მოვიდეს სასამართლო დარბაზში, გამოცხადდეს, წარსდგეს სასამართლოს წინაშე, სასამართლო დადგენილებას პენიტენციური სისტემა არ ასრულებს, ხო? ანუ უკვე აქ დარღვევა აქვს, ხო? ამიტომ აი საბოლოო ჯამში, ხო, მე ძალიან მიჭირს თქმა, რომ აი როგორ განვითარდება მოვლენები მითუმეტეს ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში, მაგრამ ერთადერთი რაც ზუსტად ვიცი, ეს არის რომ რაც ნაწილობრივ კი არა და დარწმუნებულია ქართული ოცნების ხელში არ მოხდება, მაგრამ ეს არის რეფორმების გზა, რომ სასამართლო რეფორმა, რომ ნორმალური სასამართლო, რომ ძალოვანი სტრუქტურების დეპოლიტიზაცია, რომ ერთხელ და სამუდამოდ აი გავასწოროთ ეს გამრუდებული, ხო, აი გამრუდებული ჩარხი. მადლობა სერგო, თუმცა ეს ეხა ეს რა თქმა უნდა ყველას გესმის, რომ ხვალს ეგ ვერ მოხდება, მაგრამ აი აქამდე როგორ მივიდეთ, აქ გმართებს ძალიან დიდი გონიერება მთელ პოლიტიკურ სპექტს, ოპოზიციურ სპექტს და აი აქ გმართებს ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა, თუნდაც კოალიციებში შესვლა, თუნდაც ერთად დასხდომა და სხვა შორის შეგახსენებ, რომ 2020 წლის არჩევნებამდე ბევრ საკითხზე, ძირითად თემებზე, ძირითადად ოპოზიციური პარტიები შევთანხმდით, თქვათ, იქან
განთლების თემა იყო, ძალოვანი სტრუქტურების თემა იყო, სასამართლო და აი ამას უნდა მიუყვეთ. უკვე შეთანხმებებს, რომლებიც ჩვენ დავთხვით, აი ამას უნდა მიუყვეთ და დავსახოთ გზები, როგორ მივიდეთ ამ რეფორმებში. დიდი მადლობა, სერგო, დიდი მადლობა. მადლობა. იმედი მაქვს, რომ რაღაც მეჩ გონიერები ხო წესიერების იმედი არა, უფრო გონიერების იმედი მაქვს. Тоца ро фикробс уратები რაც გჭირდება. წესიერება თავის უწესო ადამიანები წესიერ პოლიტიკას ვერ შეხედა. ხო, მაგას ვამბობ და უბრალოდ ძალიან დიდ ხანს შეიძლება ეს პროცესი გაგრძელდეს. დიდი მადლობა. სარკლამოჭი შემდეგ დეა მეტრეველი იქნება ჩემი სტუმარი და ასევე ჩემი სტუმარი იქნება გია ჯაფარიძე, რომელიც ჩაგორთობა.